Me var Miranda Lahidze. Me vitkhov jurnalistebs, mis chemi sakmit dainteresdeba. 10 dghis ukan, suliad ukanonot gamomasakhles im partobidan, rats arekutnodat. Me vakhsheebs inda avnishno. 254 kvadratchi tsamartves 600 kvadratuli sakhli da ara marto sakhli mitsats meqoba am shenobas. Da, ყველანაირი ვანდალიზმი, სრულიად ამ სიტყვის მნიშვნელობით ვანდალიზმი გახორციელდა ჩემ ოჯახზე. ნაცემები არიან ჩემი ოჯახის წევრები. უკანონოდ აღუკვეთეს თავისუფლება და სამი საათის განმავლობაში პოლიციელებს მანქანაში ყავდათ ჩაკეტილები. Da, აი ძალიან გთხოვს, თუ ვიმე დაინტერესდება ჩემი თევით, გამომეხმაურეთ, რომ გავაშუქოთ ეს ყველაფერი და საზოგადოებას მივაძვრინოთ, ხმა? Ro qola davidgves gverchi da ertmanti gadavarchinot da aseve tavrobas vtkhobt ro ramenairat dagvikhmaros.